Ges, ჩვენ მოვედით რომ განვიხილოთ ქვეყნის ის პრობლემები, რაც დღეს ჩვენ გვაწუხებს. უამრავ ჩვენთან ეს ეგონა, რომ საქართველო არის ეს ერთა. საერთოდ ჩამოიშლებოდა, რომ სახელმწიფოებრივი წყობილება არავის არ გაქვს. ეხლა მართლა მშვენიერი ის ფაქტი, რომ დღეს ჩვენ ყავს მართლა მშვენიერი ადამიანები, მიაღწიეს ბრავოს, მაგრამ დაიბარსოთ ქეთიდან. არავის არ გაქვს. ყველა წრუში არ მაქვს. ერთ-ერთი მშვენიერი საქმე, რაც დღეს ჩვენ მთავრობამ გააკეთა, არის დასაქმება. მთავარი პრიორიტეტი, რომელიც მომავალში უნდა განხორციელდეს, არის ჩვენი ახალგაზრდობის მიღწევა იმისა, რომ განათლებით და ყველანაირი რეფორმით მივახციოთ ევროპის დანაკვეთი. ჩვენ არაკეთილმა სულებს პუტინს და მის ვიგინდა ხელისუფლებას ეგონა, რომ დღეს საქართველოში არაფერი არ იქნება. არაფერი არ შეიძლება. მოვიდეს უკეთეს. ძირფისვიერად. Genizzachea, posizia, non è una prima posizia, cazzo. Anzi a te, è carità di me, cazzo. Me ne noi zachea, no te, che ti so. Alla storia informazia, sta la storia di questa, cazzo. Ci vendono, se non so, cocco è meno è. Cocciò, che calli noi in zerba, un mazzabbia, la bassa è quella di prendo, papà, cocco è meglio che morre le dadine, cazzo. Buona sgomera, cazzo, no? Anche il suo plan basta, posizia sarà tutti e tra che poi, cazzo. Ну, раз, вот так. Вы думаете? Да.